კარგი, აბა ლუკა. აბა რა ფიგურაა ეს? სამკუთხედი, რა ვიცი, რა უნდა იყოს? არ გჯერა. აი არ გჯერა რა გავაკეთო? მაშინ გამიმტკიცე რომ სამკუთხედია. მათემატიკა არის ზუსტი მეცნიერება და ყველაფერს აქვს დამამტკიცებელი საბუთი და დამიმტკიცე რომ სამკუთხედია. რავი, თვალებს თუ გაახერხ და დააკვირდებით, ნახავთ, რომ სამი გვერდი აქვს და რავი. ვაიმე არა, შვილო, არა, რამდენჯერ უნდა გასწავლო, ჰა? იმისათვის რომ გავარკვიოთ რომ ეს არის ნამდვილად სამკუთხედი, დაგჭირდება ფორმულა. x1 უდრის -b პლუს ფესვი d შეფარდებული 2a-ზე. ამი და პასუხით გამოდის 4 და 7 და წერტილი. აჰა, ეხა გაიგე? რატომ არის სამკუთხედი?